მოგესალმებით მეგობრებო, დღევანდელ ვიდეოში მე მიშო კალოტოზი და მე მარიამ გოგბერძე აგიხსნით 5 ნაბიჯს თუ როგორ შეგიძლია მოიმატო პირველი 1000 გამომწერი ტიკტოკზე. დავიწყებთ, არ დავიწყებთ, გამოიწერეთ ჩვენი ახი, დალაიქეთ და subscribe-ით, იმიტომ რომ ამ არხზე დაიდება ძალიან მაგარი მეთოდები და ხილკები როგორ უნდა განავითაროთ თქვენი TikTok პროფილი. სუსტად. ოკეი, ახლა გადავდივართ პირველ ნაბიჯზე, რაც დაგვეხმარება მოვიმატოთ პირველი 1000 გამომწერი. და ეს არის გამოიყენეთ ტრენდული საუნდები, ტრენდული ეფექტები, ან უბრალოდ ის თემები, რაც აქტუალურია. ეს გავს ერთ მხრივ კოლაბორაციებსაც, რადგან შენ უკვე ვიდეოში აჩენის ადამიანს, ვინც უკვე პოპულარულია. ხო და ის იგივენაირად ერგება ფილტრებს, ტრენდებს და ამავდროულად ეს პოპულარულია, გამოიყენე ვიდეოში, შესაბამისად, როგორც კოლაბორაცია არის სასარგებლო, ეგრე იქნება ეს თემაც სასარგებლო შენი ვიდეოებისთვის. ოკეი, ნაბიჯი ნომერ მეორე. იყავი სისტემატიური, რადგან შენ თუ არ დაიწყებ ვიდეოების იშვიათად დადებას ან ძალიან ხშირად დადებას, უბრალოდ ეს ძალიან ცუდად იმოქმედებს TikTok-ის ალგორითმს. შენი დავალება არის შეინარჩუნო სტაბილურობა. და კვირაში 3-ჯერ ან 4-ჯერ ვიდეო. არ არის აუცილებელი დღეში 10 ვიდეოს დადება, ან თვეში 1 ვიდეოს დადება. ნაბიჯი მესამე. ყოველთვის უპასუხეთ კომენტარებს. არ არის აუცილებელი რა თქმა უნდა, რომ ყველა კომენტარს უპასუხოთ, თუმცა კომენტარებზე პასუხი ძალიან კარგად აისახება ალგორითმზე, რადგან ადამიანი ვისაც უპასუხეთ, ბრუნდებათ თქვენს ვიდეოზე, ეს კიდევ გეთვლებათ ნახვაში და ასე ვთქვათ, თქვენი ვიდეოს ალგორითმი და ანალიტიკა მიდის მოყვა. სანამ ახლა მეოთხე ნაბიჯზე გადავალ, მინდა გითხრა, რომ მე და მარიამს გვაქვს ერთთვიანი კურსი, სადაც დეტალურად გასწავლით თუ როგორ უნდა დაიწყოთ TikTok-ზე და როგორ უნდა მიაღწიოთ წარმატებას. თუ გაინტერესებს ეს თემა, აღწერაში იქნება ლინკი. ასევე თუ გინდათ ჩვენთან კონსულტაცია, ამის შესახებაც შეგიძლიათ ყველაფერი ნახოთ აღწერაში. ნაბიჯი მეოთხე. შენ დავალება შექმნა ისეთი ვიდეო, რომელიც ვიზუალურად მიმზიდველია და შენს მაყურებელს აიძულებს, რომ სწორედ შენს ვიდეოზე გაჩერდეს აი ამდენ ვიდეოში. ნაბიჯი მეხუთე არის ჰეშთეგები. შენ უნდა გამოიყენო ისეთი ჰეშთეგები, რომელიც ერგება შენს ვიდეოს. კი, რადგან შენ ეს ჰეშთეგები თუ იქნება საერთოდ აცდენილი შენი ვიდეოდან, ალგორითმს საერთოდ დააბნევ და ვერ მიხვდება ვის უნდა ანახოს შენი ვიდეო, ამიტომ გამოიყენე ზუსტად ის ჰეშთეგი, რომელიც ზუსტად ერგება იმ ვიდეოს, რაც გადაიღე. ასევე ჩათვალეთ, რომ ჰეშთეგები არის keyword-ები, რომელთაც შემდეგ უკვე თქვენი ვიდეო დაისერჩება და მოიძებნება. ამიტომ იყავით ყურადღებით ჰეშთეგების შერჩევისას. დიდი მადლობა მეგობრებო, რომ ბოლომდე უყურეთ ამ ვიდეოს. არ დაგავიწყდეს ჩვენი არხის გამოწერა, ამ ვიდეოს დალაიქება და ზარის დაყენება, რომ არ გამოგჩეთ მსგავსი ვიდეოები. რადგან ამ არხზე დაიდება ძალიან ბევრი, ძალიან საინტერესო და ინფორმაციული ვიდეო, რომელიც TikTok-ზე განვითარებაში ძალიან გამოგვადგება. და ჩვენ კიდე შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. აბა, დროებით.